ეკონომიკური ზრდა, ინვესტიციები სახელმწიფო ბიუჯეტში დაგეგმილი ცვლილებები ეს ის ძირითადი საკითხებია, რაზეც ფინანსთა მინისტრმა პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა. ლაშა ხუთიშვილის განცხადებით 2026 წელს ჯანდაცვისა და სოციალური დაცვის პროგრამების დასაფინანსებლად სამინისტროს დაფინანსება გაზრდილია 800 მილიონ ლარზე მეტით, რომლის ფარგლებში 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერთა პენსია იზრდება 45 ლარით, 70 წლამდე პირთა პენსია კი 20 ლარით და განისაზღვრება 370 ლარით. კიდევ რა მაკროეკონომიკურ და ფისკალურ პარამეტრებზე გამახვილდა ყურადღება პლენარულ სხდომაზე. დეტალებით ქრისტინე გამთენაძე გვერდება ბიზნეს პარტნიორის ეთერში. მაიკო, მოგესალმები. პარლამენტში გამოსვლისას ფინანსთა მინისტრმა ყურადღება გაამახვილა 2021-25 წლებში მიღწეულ შედეგებზე და ისაუბრა სახელმწიფოს მიერ სხვადასხვა მიმართულებით გაწეულ დაფინანსებებზე, როგორც მან აღნიშნა, მოსახლეობის სოციალური მხარდაჭერისა და ჯანდაცვის პროგრამებზე მიმართული თანხები გაზრდილია 3 მილიარდ 500 მილიონ ლარზე მეტით, 2025 წლისთვის ხარჯის მაჩვენებელი 8 მილიარდ 500 მილიონ ლარს აჭარბებს, როგორც ლაშა ხუციშვილმა აღნიშნა, სწორედ გაზრდილი დაფინანსების პირობებში გახდა შესაძლებელი პენსიებისა და სოციალური გასაცემლების ზრდა, რაც შეეხება მაკროეკონომიკურ და ფისკალურ პარამეტრებს, ფინანსთა მინისტრმა აღნიშნა, რომ 2021-24 წლებში საქართველოში რეალურმა ეკონომიკურმა ზრდამ 9.4% შეადგინა, მაღალი ეკონომიკური ზრდა დიდწილად ექსპორტისა და ინვესტიციების ზრდასთან იყო დაკავშირებული, მისი განმარტებით ინვესტიციების მოცულობა 2020 წელს არსებული 12.3 მილიარდი ლარიდან 21 მილიარდ ლარამდე გაიზარდა და როგორც ფინანსთა მინისტრმა განაცხადა, მაღალმა ეკონომიკურმა მაჩვენებელმა შესაძლებელი გახადა უმოკლეს ვადებში განხორციელებულიყო მნიშვნელოვანი ფისკალური კონსოლიდაცია და შედეგად შემცირებულიყო მთავრობის ვალის მაჩვენებლებიც. მთლიანი შიდა პროდუქტის 9.2%-მდე გაზრდილი ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტი 2022 წლის ბოლოს დაუბრუნდა კანონით განსაზღვრულ 3%-იან მაჩვენებელს, ხოლო 2023 წლიდან მისი მაჩვენებელი მთლიანი შიდა პროდუქტის 2.5%-ის დონეზეა. ნომინალურ გამოხატულებაში დეფიციტი შემცირდა 2 მილიარდ 400 მილიონი ლარით. მთავრობის ვალის მოცულობა 60%-დან 2022 წელს ჩამოწდა მთლიანი შიდა პროდუქტის 40%-იან მაჩვენებელს და მის შემდგომ გაგრძელდა მისი შემცირების კლებადი დინამიკა. 2024 წლის ბოლოსთვის ვალის თანაფარდობა მთლიან შიდა პროდუქტთან 36.1% შეადგინა, რაც საქართველოსთვის მიიჩნევა, რომ არის ძალიან უსაფრთხო მაჩვენებელი და უსაფრთხო ნიშნული. მსგავსი ფისკალური კონსოლიდაციის მიუხედავად 2021 წელთან შედარებით 2025 წლის ნაერთი ბიუჯეტის მოცულობა გაზრდილი არის 9 მილიარდ ლარზე მეტით. მათ შორის მოსახლეობის სოციალური მხარდაჭერისა და ჯანდაცვის პროგრამებზე მიმართული თანხები გაზრდილია 3 მილიარდ 500 მილიონ ლარზე მეტით. პლენარულ სხდომაზე ფინანსთა მინისტრმა დეპუტატების კითხვებსაც უპასუხა, სხვა თემებთან ერთად შეკითხვები შეეხებოდა როგორც პენსიის ზრდის ნაწილს, ასევე სოციალურად დაუცველი პირების რაოდენობის მატებას. პარლამენტის წევრმა ლაშა ხუციშვილს კითხა იმ ფონზე, როცა მთავრობა მაღალი ეკონომიკური ზრდით იწონებს თავს, რატომ იზრდება სოციალურ დაუცველთა ბაზაში ადამიანთა რაოდენობა. ამასთან დაკავშირებით კი ფინანსთა მინისტრმა რამდენიმე მიზეზი დაასახელა, მათ შორის მთავრობის განკარგულება, რომლის თანახმადაც ადამიანი დღეს შეიძლება მუშაობდეს და იხებდეს ანაზღაურებას, ამასთანავე ის იყოს სოციალურად დაუცველთა ბაზაშიც. თქვენივე თქმით, ეკონომიკური წინსვლის ფონზე სოციალურად დაუცველთა რიცხვი გაიზარდა, მხოლოდ თუ ის შემწეობის თანხა, რომელსაც სოციალურად დაუცველი ადამიანები იღებენ. რა თქმა უნდა, სოციალური შემწეობის თანხის გაზრდა რეალურად ძალიან კარგია, თუმცა ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს სიღარიბეს ვერანაირად ვერ ეხმარება სიღარიბის აღმოფხვრას. ერთის მხრივ რაოდენობა არის გაზრდილი, იმიტომ რომ სახელმწიფო გადაწყვიტა, რომ თქვა, რომ უფრო მეტ ადამიანს უნდა დაეხმაროს, ვიდრე აქამდე ეხმარებოდა, ანუ როდესაც გაიცემოდა სოციალური განაცემები სხვადასხვა მიმართულებით, ეს იმას არ ნიშნავდა, რომ უფრო მეტი საჭიროება არ არსებობდა, ბუნებრივია არსებობდა უფრო მეტი საჭიროება, ამიტომ მოხდა ამ
კატეგორიის ადამიანების რაოდენობის და კერძოდ შეფასების კრიტერიუმი, რომელიც იყო 100,000 ქულამდე, გახდა 120,000 ქულა და ეს ბუნებრივია მოიცვა უფრო მეტი ადამიანი, ვიდრე აქამდე იყო. გარდა ამისა, მეორე გადაწყვეტილება, რომელიც სოციალურ დაუცველებთან მიმართებაში სახელმწიფო მიიღო, იყო ის, რომ ადამიანი, რომელიც იყო სოციალურ დაუცველთა ბაზაში და ის დაიწყებდა მუშაობას, არ მოხდებოდა მისი ამოღება ამ ბაზიდან. 20 ლარიანი ზრდა რეალურად არის 7%-ით გაღარიბება სურსათის ფასებთან მიმართებაში და ეს 20 ლარი იმ გაძვირებული მედიკამენტებისა თუ პროდუქტების თანხასაც კი ვერ ფარავს. პენსიებთან დაკავშირებით თქვენ იცით, რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი პენსიების ინდექსაციასთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც ესადად ინდექსაციის შესაბამისად ხდება პენსიების გაზრდა საქართველოში. არავისთვის ეს თქვათ უცხო არ არის, რომ საქართველოში პენსიების ეს თქვათ რაოდენობრივი მაჩვენებელი და თვითონ სტრუქტურა პენსიის როგორც არის უფრო წააგავს სოციალურ კომპონენტს ვიდრე ტრადიციულ პენსიურ დაგროვებით პენსიას. ამ მიმართულებითაც საქართველოს გატარებული აქვს მნიშვნელოვანი რეფორმა. დეპუტატების კითხვები რეგიონებში წყალმომარაგების პრობლემებსაც შეეხებოდა, რის საპასუხოდაც ფინანსთა მინისტრმა აღნიშნა, რომ წყლის პროექტების დაფინანსება რამდენიმე მილიონი ლარით გაიზრდება, რაც ხუციშვილის თქმით წყალმომარაგების პრობლემას ეტაპობრივად მოაგვარებს. ფინანსთა მინისტრმა ევროობლიგაციების რეფინანსირებასთან დაკავშირებით დასმულ კითხვასაც გასცა პასუხი და აღნიშნა, რომ ფინანსთა სამინისტრო 500 მილიონიან ევროობლიგაციებს წარმატებით გამოუშვებს. 2021 წელს გამოშვებული ევრობონდების რეფინანსირება, როგორც იცით, 2026 წელსაა დაგეგმილი. ძალიან დიდი მადლობა, ქრისტინე გამთენაძე იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერში.